Ulutav, Surya Sakartvelos, Ulutav, Çem rayonus, Çotneobas, Misi Neşti, Agani Çeneps, Xolo, Misi Suli, Parulos, Surya Sakartvelos, Arit, Mindan Adakiyarebuli, Misi Lutsva Şehetiyos, Am, Zinel Bedoviş, Am, Şuayen Kuyakanas. Gilutav, Çem Zürpasu, Megrelebu, Medrest Umari Vart, Koyintan, Am Zürpas, Tresas, Alze, Çotnes Madli, Armoklebodes, Am, Megrelos, Misi Şemarteba, Misi Megrzoli Suli, ესეთი ბრძოლით და მებრძოლისული გადაარჩენ საქართველოს. ულოცავ მთელ საქართველოს, ულოცავ ჩემ ხალხს. ბედნიერი ვარ, რომ ეს ტაძარი არის ჩემს რაიონში, ხობში. და დღეს ძალიან ბევრი ხალხი ვნახე, რომელიც დღეს ლოცულობდა, მოვიდა ლოცვაზე, მრევლი მრავლდება და ეს არის დიდი ბედნიერება. ჩემთვისაც ვუსურებ თქვენს და სულიერ საქართველოს, რომ ცოტნე მაგზარებისგან ვისამოთ სიყვარული ერთმანეთის, ვისამოთ სიყვარული უფლის და სიყვარული ადამიანის.